გალის რაიონში სოფელ ოქუმის საშუალო სკოლაში გუშინ გალის უშიშროების თანამშრომლები შეიჭრნენ და სკოლიდან ქართული წიგნები და კომპიუტერები წაიღეს. როგორც აფხაზეთის ლეგიტიმურ ხელისუფლებაში აცხადებემ, ამ ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაციას ფლობენ, თუმცა მისი დაზუსტება მიმდინარეობს. მათი თქმით, პრობლემები ქართულ სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით გალის რაიონის დაბალი ზონის სკოლებში ადრეც ყოფილა, თუმცა ბოლო თვეების განმავლობაში მსგავსი შემთხვევა პირველად დაფიქსირდა. ჩვენი ინფორმაციით, გუშინ სკოლის დამთავრების შემდეგ უშიშროების აფხაზური მხარის უშიშროების თანამშრომლები მივიდნენ სკოლაში და შესულან რამდენადაც ჩვენ მოგვაწოდეს ინფორმაცია, ქართული წიგნები მაუღიათ, კომპიუტერის სას შეეხენ. ეს გვაქვს, არ ვიცით, ესაა დაუზუსტებელი ინფორმაცია. გალის რაიონის თითქმის ყველა სკოლაში ქართული ენა სწავლებიდან ამოღებულია. რამდენიმე ქართულ ენოვანი სასწავლებელი კი სტატუსს ამ დრომდე პედაგოგთა ძალისხმევით ინარჩუნებს.